რუსთავი ორი ახალ მუსიკალურ მეგაპროექტს სახელწოდებით დიდი სცენა იწყებს, რომლის წამყვანები აჩიკო სოლღაშვილი და თიკა ფაცაცია იქნებიან. მონაწილეობის მიღება თითოეულ იმ ადამიანს შეუძლია 16 წლიდან, ვინც თვლის, რომ მუსიკალური მონაცემები აქვს და ამასთან ერთად სურს დიდ სცენაზე იდგეს. კონკურსი ზოგადად არის ძალიან ძალიან დიდი გამოცდილება და კარი, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებად მომავალი ცხოვრებისთვის, ასე რომ პროფესიული ცხოვრებისთვის, რა თქმა უნდა. ხო, და ასე მგონია, რომ ყველა უნდა შეახოს ეს კარი, თუ კი შეიძლება, რომ მას შეუძლია. ჩვენი პოზიტივით გზას დაუოცავ და მე როგორი ყველაფერი რა თქმა უნდა მარტია დამოკიდებული. მუსიკალური პროექტი საინტერესო საკონკურსო წესებს აერთიანებს. პირველ ლაივზე არც ერთი კონკურსანტი დატოვებს პროექტს. აუტსაიდერები შემდეგ კონცერტზე დუეტის შესრულება შეძლებენ. საუკეთესო კი შემდეგ ტურში გადავა. ამასთან ერთად თითოეული ფინალისტი განსაკუთრებულ პრიზს მიიღებს. პრიზების შესახებ საიდუმლოა ჩვენ ვერ ვიძახით, თუმცა ის რაც ჩვენ რა ინფორმაცია მაქვს ჩვენამდე მოაღწია, ისაა რომ ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი გადანაწილებული, როგორც პირველ ადგილზე გასული, თუ ასევე მეორე და მესამე ადგილზე გასული კონკურსები. ჩემთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი ეს ფაქტორი, იმიტომ რომ როგორც წესი გამარჯვებული ისედაც ძალიან ეპიცენტრშია, ყველანაირი ემოციური თუ შეფასებითი ნიშნით და მეორე და მესამე ადგილი, რომელმაც მართლა იმდენივე იბრძოლეს, უბრალოდ ცოტა დააკლა გამარჯვებამდე. აი ესეც რო დაუფასდება ჩემთვის, დაამიშოვ რომ მე ხა შეიძლება ვიტირო, რატომ არა არა არ იტირო, არ იტირო, არა თინა, შენ არავინ არ გირეკავს, არ გიმესეჯო და შენ ქულებს არ გიწევ. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია. არაუშავს თინა, მეც ყოფი ვარ და ყველა ადამიანი, ვინც რაღაცას ცდილობს რომ წარმოადგინოს, ხო და მიგვიღია კონკურსებში მონაწილეობა, მაგრამ სადაც ჩვენ ერთად მიგვიღია, იქ გავიმარჯვია კიდეც, ამიტომ ეხლა ცრემლები მხოლოდ სიხარული შემიძლია, წავიკითხო. ხო, კი. თიკა და აჩიკო აქამდეც არაერთი პროექტის წამყვანები ყოფილან და ახლაც მაყურებელს პირდაპირ ეთერში გადაცემ მიდან სხვა შუადღე ერთად ესალმებიან. ამიტომაც ორივე მათგანი აღნიშნავს, რომ მათი სატელევიზიო თანამშრომლობა ჰარმონიულია. თაც შედვართ ეთერში და შეიძლება რაღაცაზე ენა გადამიტრიალდეს და იმ მომენტში რაღაცა სხვაგან წავიდე და უცბად იქამ გამომიყვანოს, თუმცა მე არ მახსენდება როდის გამომიყვანეთ იქამ მდგომარეობიდან. ხო, არ მახსენდება, ეხლა გინდა უშუალობა და არ გინდა თავდამბლობა, არ მახსენდება. შეიძლება ასეთი იყოს, მაგრამ მე პირადად ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, პირველადი პროფესიიდან გამომდინარე, როგორც მსახიობი. ეს ჩვეულებრივი ცხოვრების წესია, რომ გვერდზე მსახიობს ტექსტი თუ აერია, სენ არ უნდა ჩარდო და უნდა გააგრძელო. ისე უნდა გამოიყვანო ისიც და შენი თავიც, რომ აყურებელი ვერ მიხდეს. ამიტომ ამას მე ხას ვერ უსვამ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ჩვეულებრივი ამბავი და განსაკუთრებით იკასთან, რა თქმა უნდა. ჩემს შემთხვევაში ჰარმონია იქნება ყველა თვალსაზრისით, იმიტომ რომ ხო არის რაღაცა ჩასუნ თქვით, რა თქმა უნდა. სად რა არის საჭირო ეს ის შემთხვევა. ჩვენ ერთ ჟანგბადს ვუნდათ. მეგაპროექტი დიდი სცენა რუსთავი ორის ეთერში 16 დეკემბერს გავა. პირველი ლაივ კონცერტი კი 6 იანვარს გამართება.